მაშინ როდესაც დღე-დღეზე აბიტურიენტებმა უნდა გაიგონ ის თუ რომელ ფაკულტეტზე და რომელ უნივერსიტეტში მოხვდნენ, ირკვევა რომ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრისგან აბიტურიენტების იმ ნაწილს, რომელმაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ევროპის მცოდნეობის ფაკულტეტი აირჩია, მოსდით შეტყობინება, რომ აღნიშნული ფაკულტეტი ხელმისაწვდომი აღარ არის და მათ სხვა არჩევანი უნდა გააკეთონ და სხვა საგნები თუ ფაკულტეტები დააპრიორიტეტონ. ეს გულისხმობს იმას, რომ იმ აბიტურიენტების ნაწილი, რომელიც 1300 აბიტურიენტს გულისხმობს, მოუწევს, რომ სრულიად სხვა ფაკულტეტი აირჩიონ, ან აღნიშნული ფაკულტეტი სხვა უნივერსიტეტში აირჩიონ. ერთი არის კერძო კავკასიის უნივერსიტეტი, მეორე კი არის ბათუმის უნივერსიტეტი, რადგან აღმოჩნდა, რომ აღნიშნულ ფაკულტეტს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აკრედიტაციის პრობლემები აღმოაჩნდა. უშუალოდ ამ ფაკულტეტის ხელმძღვანელი ნინო ლაპიაშვილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ წესით აღნიშნულ ფაკულტეტთან დაკავშირებით აკრედიტაციის პრობლემები არ არსებობდა, ვინაიდან როგორც განათლების განვითარების ხარისხის განვითარების ეროვნულ სააგენტოსგან მათ მიიღეს ინფორმაცია, აღნიშნული ფაკულტეტი 2029 წლის საკლასტერო პროგრამებში გადავიდა და მათ არ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ამ ფაკულტეტზე იწურებოდა აკრედიტაციის ვადა, თუმცა ერთი დღით ადრე 30 ივნისს მათ დაურეკეს და ზარით შეატყობინეს, რომ აღნიშნულ ფაკულტეტს ვადა არ ჰქონდა, საიდანაც შემდეგ უკვე უშუალოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა შესაბამისი საბუთები გადააგზავნა, თუმცა ვადაში ვერ ჩაეტივნენ ვადაში და აქედან გამომდინარე პირველ კურსელების მიღებას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წელს ვერ შეძლებს. თუმცა უშუალოდ პროგრამის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ ახლა აკრედიტაციის პერიოდი კვლავ გრძელდება და შესაბამისად ისინი იმედს იტოვებენ, რომ მომდევნო წელს აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით პრობლემები აღარ შეიქმნება და მხოლოდ ამ წელს ვერ შეძლებენ ისინი პირველ კურსელების მიღებას. 2026 წლის 7 აგვისტოს განათლების ცენტრმა გაუგზავნა შეტყობინება პროგრამაზე მიღების შეჩერების შესახებ იმ 1300-მდე აბიტურიენტს, რომელსაც არჩეული ჰქონდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპის მცოდნეობის საბაკალავრო პროგრამა 50 საკონკურსო ადგილზე. მანამდე ერთი თვით ადრე დაახლოებით 29 ივნისს ჩვენ დაგვიკავშირდა ცენტრი და შეგვატყობინეს, რომ 24 საათში პროგრამას გასდიოდა აკრედიტაციის ვადა. მაშინ, როდესაც მთელი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ ამ საკითხს ვაზუსტებდით, ჩვენ გვპასუხობდნენ, რომ პროგრამა გადასულია 2029 წლის კლასტერული აკრედიტაციის ჯგუფში. ბუნებრივია, ჩვენ 24 საათის განმავლობაში სასწრაფო რეჟიმში შევიტანეთ სააკრედიტაციო დოკუმენტაცია და 31 ივლისს განხორციელდა აკრედიტაციის ექსპერტთა ვიზიტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. თუკი აკრედიტაციის ექსპერტები დროულად ვერ მოასწრებდნენ დასკვნის დაწერას, მაშინ შეიქმნებოდა ერთგვარი იურიდიული კაზუსი, რომელიც ხელს შეუშლიდა ბაკალავრების ახალი ნაკადის მიღებას. როდესაც დღის წესრიგში დგება კანონის განმარტება. ნაცვლად ფორმალურ სამართლებრივი განმარტებისა ყოველთვის არის საშუალება, რომ მხედველობაში მიიღონ კონსტიტუციით დაცული ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და თავისუფლებები. თუ პოლიტიკური ნება არსებობს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დრო იმისი, რომ ეს გაუგონარი გადაწყვეტილება შეცვალონ, ისევ არსებობს. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით თუ რა პასუხი აქვს განათლების სამინისტროს. ისინი პირველებთან საუბარში ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში პრობლემა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მხრიდან, რადგან მათ მშვენივრად იცოდნენ აკრედიტაციის ვადის გასვლის შესახებ და უნდა წარედგინათ შესაბამისი დოკუმენტები აკრედიტაციის გაგრძელებისათვის, თუმცა ეს არ მოხდა. როგორც განათლების ექსპერტები ჩვენთან საუბარში ამბობენ, ამ შემთხვევაში ისრების აქეთ-იქით გადატანა არ არის გამოსავალი, ვინაიდან ამ ეტაპზე აბიტურიენტების უფლებები ირღვევა იმ 1300-მდე აბიტურიენტის, რომელსაც აღნიშნული ფაკულტეტი ჰქონდა არჩეული და ახლა ისინი შესაძლებელია ითქვას, რომ სრულიად არჩევნის გარეშე დარჩნენ, მათ მოუწევთ, რომ სრულიად სხვა უნივერსიტეტის სხვა ფაკულტეტები აირჩიონ. ისინი ასევე ამბობენ, რომ ასეთ დროს დასაშვები არის სამართლებრივი დავა და შესაძლებელია, რომ აღნიშნულიც დაიწყონ. ძალიან სერიოზულად დაირღვა აბიტურიენტების უფლებები.
აბიტურიენტების ცნობარში ოფიციალურად იყო გამოცხადებული ეს პროგრამა, სტუდენტებმა ეს აირჩიეს, ჩააბარეს გამოცდები და გამოცდების დასრულების შემდეგ მოსდით ეს მესიჯი, ანუ ყველანაირი ვადები იყო დარღვეული და ამ ქვეყანაში ვინმეს რო ჰქონდეს სამართლის იმედი, წესით ეს უნდა გასაჩივრდეს სასამართლოში, იმიტომ რომ ეს არის აბიტურიენტების უფლებების დარღვევა. ყველა პროგრამა კლასტერული რეაკრედიტაციისთვის მათ ვადა გადატანილი იყო 2029 წლამდე და რატომღაც გამონაკლისის სახით მხოლოდ ევროპის მცოდნეობა ამოვარდა. აი აქ უკვე შეიძლება კონსპიროლოგიის ასე ვთქვათ პლატფორმაზე შევიდეთ, იმიტომ რომ გაუგებარი არის როდესაც ასეთი მოთხოვნა იყო პროგრამაზე, არ ვიცი ეს არის ბოროტი განზრახვა, არ ვიცი ეს არის არაკომპეტენტურობა, არ ვიცი ეს არის კომუნიკაციის არარსებობა თუ ყველაფერი ერთად, ფაქტია რომ დასრულდა იმით, რომ სტუდენტებს შეეზღუდათ არჩევანი და დაირღვა მათი უფლებები. მიდის ქვეყანაში სრულიად ანტიევროპული პროპაგანდა და პოლიტიკა და ამ პირობებში, როდესაც ეს პროგრამა პრაქტიკულად უქმდება თუ რაღაცა შეცდომები არის, ძალიან საეჭვო ვითარებაში ხდება ეს და ძალიან ბევრ ეჭვებს ბადებს და ეხლა ვისი ბრალი იყო, ვინ შეცდომა დაუშვა, ვინ რაღაცა ტექნიკურად არასწორად გააკეთა, ესენი არის მეორე ხარისხოვანი. როდესაც აგვისტოს ომის 18 წლის თავზე ესეთი ფაქტი ხდება, ეს უკვე ძალიან ბევრ ეჭვს იწვევს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრისგან ოფიციალური შეტყობინება აბიტურიენტებს უკვე მიუვიდათ, რაც იმას გულისხმობს, რომ მათ აღარ აქვთ შესაძლებლობა, რომ აღნიშნული ფაკულტეტი აირჩიონ, რაც იმას გულისხმობს, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წელს ევროპის მცოდნეების სტუდენტებს ვეღარ მიიღებს.